გამიკეთებია ყოველთვის ვცდილობდი გამიკეთებინა სწრაფად და გულით როგორც ქართველი თამადა აკეთებს ამას. Ce que j'ai l'habitude de faire dans la vie, c'est de faire rapidement, parfois à l'improviste, comme c'est la tradition de Tamada en Géorgie. და ეს გადაწყვეტილებაც მივიღე ეხლა ჩემი უფლებამოსილების ფარგლებში მოგეხსენებათ მე გარდა იმისა რომ ვიყავი პარიტეტული კომისიის ქართული მხარის თავმჯდომარე გახლავარ დიასპორის მინისტრი და ჩვენი დიასპორა არის 1,5 მილიონი ადამიანის ლევილი ჩემთვის განსაკუთრებულ ადგილს იკავებს ყოველთვის სკულში. Et cette fois également, la décision que vous allez découvrir, que j'ai prise, a été prise également au dernier moment. Et comme vous savez, pendant toute la période du déroulement des négociations, je représentais naturellement en tant que président du collège géorgien de la commission paritaire, mais également je représentais mon ministère, étant moi-même avec mon statut de ministre d'État chargé des communautés géorgiennes à l'étranger. Et cette communauté, enfin les diasporas géorgiens à l'étranger comptent plus de 1,600,000 dans le monde entier. Et pour tous ces Géorgiens qui vivent à l'étranger, le ville représente un symbole très important. დღეს ნახსენები იქნა უამრავი პიროვნება. მათ შორის ის ხალხი, ვინც აქ ბრძანდება და წლების განმავლობაში უვლიდა ლევილის მამულს, ეს იყო ჩვენამდე, უფრო ჩვენამდე. ჩემმა მეგობარმა და კოლეგამ რო გაიხსენა ქალბატონმა თეა წულუკიანმა, ის ხალხი, ვინც ზურგით იდგა, აკეთებდა ბაღში თავის საქმეს, წმინდავდა ფოთლებისგან ამ მამულს, აშენებდა, მატებდა ყველაფერს. Et nous avons parlé, nous nous sommes souvenus des personnes qui ont vécu ici, qui ont passé leur vie ici. Ma collègue et amie ministre de la Justice a parlé des personnes concrètes et nous savons qu'il y a la mémoire de plusieurs personnes, des dizaines de personnes qui ont mis leur vie ici, qui ont vécu ici, qui entretenaient le domaine, qui nettoyaient le jardin, qui travaillaient dans les potagers, qui ont emporté l'amour de leur ville avec eux. მე მინდა ყველა მათგანს როგორც კრეფსით მოვლენას ქართული სულისა ამ მამულის მესვეურებს წარსულში, აწყვოში და მომავალში სიმბოლური პატივისცემის ნიშნად გადავცე ჩემი უწყების დიასპორის სამინისტროს საპატიო მედალი, რომელსაც ქვია ჩვენ გვაძლიერებს ყოველ რას გვაერთიანებს. Et j'aimerais en quelque sorte, en récapitulatif de l'apport de toutes ces personnes, les anciens encore, ceux qui les avaient succédés et les nouveaux qui ont continué après, qui ont repris le relais d'entretien du domaine, j'aimerais leur rendre hommage. Oui, et décerner une décoration, le symbole de notre ministère. მინდა გითხრათ რომ 50-მდე ადამიანი არის დაჯილდოებული ამით. საქართველოს პრემიერ-მინისტრი დაჯილდოვდა, ბატონი გიორგი კვირიკაშვილი, საქართველოს პატრიარქი არის დაჯილდოებული. ერთადერთი საზოგადოება, რომელიც დაჯილდოვდა, კრეფსით ეს იყო საინგილოს ილია ჭავჭავაძის სახელობის თეატრი. Et donc cette décoration a été décernée au premier ministre actuel de la Géorgie, M. Kvilikashvili. La SACNTP, il y a 2 patriarches de toute la Géorgie, a également reçu cette décoration. Et la seule organisation ayant reçu cette décoration, c'est la société Ilia Ťavťavadé à Saïngilo. C'est la partie de l'Azerbaïdjan pays voisin, habité majoritairement par des ressortissants géorgiens. საპატიო მედლით, რომელზეც გამოსახული არის ანანური სიცოცხლის ხე, მე მინდა დავაჯილდოვო ჩემი და ჩემი კოლეგების სახით, ვინც ბრძანდებიან სახელით საზოგადოება ქართული კერა და ეს ჯილდო სიმბოლურად გადავცე
საზოგადოების უხუცეს ჩვენთვის ყველასთვის ძვირფას ადამიანს ქალბატონ ნუცა გორდელაძეს. J'aimerais voilà, décerner ce prix à l'association Foyer Géorgien et à notre chef Nutsa Takaishvili, qui est la plus ancienne de Lviv. Et c'est l'arbre de vie qui est. Et avec le devise, tout nous renforce, qui nous unit. Tout ce qui nous unit nous renforce. დიდი მადლობა ჩვენ გვაძლიერებს ყოველი რაც გვაერთიანებს. Voilà, tout ce qui nous unit nous renforce. დღევანდელ დღის აღსანიშნავად ყველას გიწევთ კოქტეილზე.